ახლა კი ისევ პოლიტიკოსებთან ვაგრძელებთ ინტერვიუებს, ვახო მეგრელიშვილი შემოგვიერთდა და ის გირჩს წარმოადგენს. მოგესალმები, ვახო, მადლობა ეთერში მონაწილეობისთვის. კითხავ შეფასებას აი მას თემასთან დაკავშირებით, რაც არის სწორედ მედიაზე განხორციელებული თავდასხმა, მათ შორის ნახეთ ხომ კადრები როგორი იყო აგრესია ჩემი კოლეგების მისამართით. აი თქვენ რას ფიქრობთ, რისი შედეგია ეს ყველაფერი, მათი ესეთი განწყობა და დამოკიდებულება ჟურნალისტებისადმი და ზოგადად კრიტიკული მედიისადმი? გამარჯობა თანა, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ამ კადრების ყურება არასოდეს არ არის სასიამოვნო და მოსაწონი. ეს ხო ფაქტობრივად არის შედეგი აი მრავალწლიანი დაპირისპირების, რომლის მათ შორის პოლიტიკური განმუხტვის საჭიროება დადგა უმაღლეს დონეზე. და ეს ყველაფერი ხო ფაქტობრივად ნიშნავს, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში პოლიტიკური პარტიები საკუთარ ამომრჩევლს განაწყობდნენ მოწინააღმდეგე მხარის მიმართ, აი ისე, რა სიტყვებითაც მერე ისინი ამკობენ ერთმანეთს. და ნუ ამის გამოძახილი პარლამენტშიც მგონი ძალიან ნათლად ჩანს, იგივე დაპირისპირების გამოძახილი, რაც ქუჩაში ხდება. და მთელი ჩვენი ასე ვთქვათ ამოცანა არის, რომ ამ კრიზისის დასრულება მოვახერხოთ შემოდგომაზე, ისე რომ ერთხელ და რაღაც სამუდამოდ ჩავატაროთ ისეთი არჩევნები, რომელსაც არ გავაპროტესტებთ და ნდობის წერტილი გაჩნდება, საიდანაც შესაძლებელი იქნება. მოვახერხებთ თუ არა ასეთი არჩევნების ჩატარებას, როგორც თქვენ ახსენებთ ახალი თავმჯდომარის პირობებში და რა გვაძლევს გარანტიას, თქვენ თუ ხედავთ რაიმე ტიპის გარანტიას, თუნდაც აი მიშელის დოკუმენტიდან გამომდინარე ან თუნდაც ხელისუფლებიდან გამომდინარე, რომ ახალ თამარჟვანიას არ მივიღებთ და აღარ იქნება კითხვები არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით, გაყალბებასთან დაკავშირებით, აღარ უნდა ხავთ ხელით გადაწერილ უქმებს და ასე შემდეგ, რაც იყო. მე მგონი ეს უცბად იდეალური ჩვენი ცენტრალური საარჩევნო კომისია და მისი თანამშრომლები და მთელი ეს ინფრასტრუქტურა ვერ გახდება. ამის ილუზია მე მგონი არ უნდა გქონდეს, მაგრამ ის, რომ რამდენიმე დღის წინ ჩვენ მრავალპარტიულად მივიღეთ ახალი საარჩევნო კოდექსი, რომელსაც იდეაში ჰქონდა შანსი, რომ მართლა კონსენსუსი წერტილი ყოფილიყო, ნუ რაღაცა მომენტში ლელომ გადაიფიქრა, თორე ფაქტობრივად ყველა მონაწილეობდით ამ კოდექსის შემუშავებაში, და პლუს ის, რომ რაღაც მომენტში ქართულმა ოცნებამაც და თამარ ჟვანიამაც გადაწყვიტეს, რომ მოკლედ გადამდგარიყო და ფაქტიურად დარესტარტებულიყო თავად კომისია, ახალი კანონმდებლობა, ახალი ადმინისტრაცია, ბევრი წარმომადგენელი ოპოზიციური პარტიებიდან, ახალი წესები და ტექნოლოგიები, რომელიც იდეაში იმედს გვაძლევს, რომ შემდეგი არჩევნები შეიძლება ბევრად უკეთესად ჩატარდეს და ამას დავამატებ არგუმენტს. ახალი წესრიგის ფარგლებში მე მგონი ბევრად უფრო რთული იქნება ხელისუფლებისთვის თუნდაც გაყალბების იმ მექანიზმების გამოყენება, რომელიც სტაბილური საარჩევნო კოდექსის პირობებში 10 წლეულებით გამოიყენებოდა სხვადასხვა ხელისუფლებების დროს. თამარ ჟვანიას გადადგომა ამ პროცესში რა შეუწყობს ხელს? ის, რომ დღეს თამარ ჟვანიამ თქვა, რომ მე მივდივარ. იმას რომ მიუხედავთ იმისა, აი ხარები ხო ასევე განსხვავებულად აფასებენ ამ არჩევნებს, ხო? ქართული ოცნება იძახის, რომ ის რომ ახსენოთ ბატონო, ხო, იქ არისო, ხო, ესე ცალსახად. არა, რა, თამაჟვანიას აი რაში შეიძლება აწყობდეს ეხლა ხელისუფლებას? აი ნახეთ, ან ჩვენ ბევრჯერ გულაპარაკია, რომ თავად ამ არჩევნებთან მიმართებაში და შარლ მიშელის ეს მთელი მოლაპარაკება ორივე მხრიდან განსხვავებულად იყო აღქმული, ხო? ანუ ერთის მხრივ ქართული ოცნება იძახდა, რომ თქვენ ბრალს, ანუ უცად ცილს სწამებთ ადამიანს, რომელსაც ვერ დაუმტკიცეთ ვერანაირი დანაშაული და ბოდიშის, ხო, ბოდიშის მოხდა სითხოვენ და დღემდე აი პოსტები წავიკითხე ხოლმე თქვენთან განაცხადებში, რომ ბოდიშია, ზუსტად კობახიძის პოსტი წავიკითხე. ხო, ანუ ამაზე პირად საუბრებშიც ქართული ოცნება ხშირად საუბრობს, რომ აი ვერ დაუმტკიცეთ და ფაქტიურად იყო ბრალდე რომელიც დაუდასტურებელი იყო და ასე შემდეგ. მეორე მხრივ, მე ესეთი არგუმენტი მაქვს. მთელი ეს კრიზისი, რომელშიც ქვეყანა იყო 7 თვის განმავლობაში, რომლის განსამოხდავად ჩვენ დაგვჭირდა უმაღლესი წარმომადგენლობა ევროკავშირიდან და მთელი ჩვენი მეგობრების ძალისხმევა, ამ კონკრეტული ადმინისტრაციული ორგანოს პასუხისმგებლობა იყო და მის მიერ ვერ შესრულებული, ანუ სათანადოდ ვერ შესრულებული სამუშაოს, რაც არ უნდა მიზეზი ყოფილიყო. ანუ ამ ორგანოს არათუ ნდობა არ ქონდა, არამედ მთელი თვეები დაჭირდა იმას, რომ ელემენტალურად რაღაცამდე მისულიყავთ. კი, ოპოზიციამ შეიძლება
ცუდად იმუშავა დამტკიცების ნაწილში. Ну, კაც მარიცის ეს როგორი იყო, მაგრამ თავად სანდოობა და გამჭვირვალობა და ასე შემდეგ, ხო ამ ორგანიზაციის და მისი ხელმძღვანელის პასუხისმგებლობა. Აი, ეს ამ პასუხისმგებლობისგან ათავისუფლებს, როგორ ფიქრობთ, ის რომ ჟვანია წავიდა თანამდებობიდან. Აი, როგორ ხო, ჩემი აზრით, რა სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობაზე შეიძლება ახლა იყოს, აგერ პარლამენტში არის რაღაც ფორმალური კომისია, რომელიც ამას სწავლობს. Აი, ოპოზიციამ ვერ მოახერხა თავის მტკიცებულებების ისეთი წარდგენა, რომ არა თუ სამართალდამცოები, ქართული ოცნების სამართალდამცოები, შუამავალი ელჩები და ჩვენი მედიატორები დაერწმუნებინა და ოდირის ფინალური დასკვნა ამ არჩევნებზე გადაეფარა, შესაბამისად ამ ადამიანს არ ამგონია, რომ რაიმე სამართლებრივი პასუხისმგებლობა ახლა ემუქრებოდეს. И батоно да а რაც შეეხება თავად არჩევნებს ვა ხო არჩევნები რომელიც არის გადამწყვეტი ხო რეალურად რომელიც უნდა გადაწყვიტოს რიგ გარეშე არჩევნების ბედი აი თქვენ როგორ უყურებთ ამ არჩევნებში თქვენ აი გირჩისთვის რა იქნება ის ფორმულა რომელიც ქართულ ოცნებას ვერ აღებინებს 53%-ს არსებული ოპოზიციური სპექტრის და ვითარების გათვალისწინებით. ხო, ხა მე მთელ ოპოზიციური სპექტრის ნაცვლად ნამდვილად ვერ ვილაპარაკებთ, მაგრამ აი რამი გაჩნიათ თქო სწორად? კი, მე გაგიხსნით, ანუ ჩემთვის ასე იდეალური ვერსია იქნებოდა, რომ ოპოზიცია შორის დარჩენილი იყოს რესურსი თანამშრომლობის. აი პერიპეტიების მერე, ახო და მაგაშია საქმე, რომ აი მაგალითად მე რასაც ვაკვირდები, ჩვენი შესაძაც არ ვაპირებდით რაიმე კონკრეტულ რაღაცა იმაში, მაგრამ აი ელემენტალურად იგივე მერის კანდიდატები იყო. ჩვენ არც მერის კანდიდატებს წარვადგენთ, არც მაჟორიტარებს წარვადგენთ, ჩვენ ფაქტიურად არ ვუშლით ოპოზიციას ხელს იმ ნაწილში, სადაც ხო, სადაც არის ხოლმე კონკურენცია და უთანხმოებები სხვადასხვა პარტიებს შორის. მაგრამ თემატური თანამშრომლობა როგორ უნდა აიცილონ ოპოზიციურმა პარტიებმა, მე არ მესმის და აი იმ ურთიერთობის პირობებში, რომელიც ჩამოყალიბდა ამ კრიზისის ბოლოს და დღეს რაც პარლამენტშია, მე მართლა ეჭვმეყარება როგორ უნდა დაორგანიზდეს ოპოზიცია იმისათვის, რომ რამე ერთიანად გააკეთოს. და ამიტომ გონია, რომ ყველა საუკეთესო სტრატეგია იქნება ყველა საკუთარი სახე აჩვენოს და საკუთარი ასე ვთქვათ პარტიული პროგრამით გავიდეს ამ არჩევნებზე, იმიტომ რომ მეტი შანსი მგონია დამოუკიდებლად ავიღოთ იმაზე მეტი ხმები, ვიდრე სხვადასხვა პარტიის, ანუ ხშირად რო ეძახიან ხოლმე მაგ ნაციონალური მოძრაობასთან გაერთიანება, მე მგონი სხვა ოპოზიციურ პარტიებსაც დიდად არ მოუხდება, იმიტომ რომ ეს ალბათ მერობის კანდიდატები. ჩვენ არ გვეყოლება, ჩვენ გუშინ ქონდა პრეზენტაცია, ჩვენ გუშინ გავხსენით საარჩევნო კამპანია, ჩვენ ყავს ანუ ჩვენ ყავს თბილისის საკრებულოში პირველი და მეორე, ანუ სია წარდგენილი და ასევე გვექნება პრაიმერისები მთელ ქვეყანაში, მხოლოდ პროპორციულ ნაწილში ჩვენ სიებს. მერობის კანდიდატები და მაჟორიტარი დეპუტატების კანდიდატები გირს ამ არჩევნებზე არ გვაქვს. ისიც დაუჭერთ ხარს, ვინმე არის ისეთი ვინც. არა, ჩვენ ხო არასოდეს არავის არ ვუჭერთ პარტიულად ხარს, ჩვენი მხარდამჭერები მეორე არჩევანს როგორც გააკეთებენ, გირჩი მას არას, ნუ ჩვენ ყოველში პოლიტიკოსები მათ არასოდეს არ ვაძლევთ ამის რეკომენდაციას. მადლობა თქვენ. დიდი მადლობა, ვახო მეგრელიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.